გამარჯობა, დღეს 18 აპრილია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1979 წლის 18 აპრილს დაიბადა ამერიკელი სატელევიზიო სახე და მოდელი კორტნი კარდაშიანი. 1995 წლის 18 აპრილს დაიბადა ბელგიელი ფეხბურთელი დივოკ ორიჯი. 1992 წლის 18 აპრილს დაიბადა ამერიკელი მსახიობი და მომღერალი ქლოი ბენეტი. 1988 წლის 18 აპრილს დაიბადა ინგლისელი მსახიობი ვანესა კირბი. 1947 წლის 18 აპრილს დაიბადა ამერიკელი მსახიობი და პროდიუსერი ჯეიმს ვუდსი. 1990 წლის 18 აპრილს დაიბადა ბარსელონას პოლონელი ფეხბურთელი ვოიცეხ ჩესნი. 1984 წლის 18 აპრილს დაიბადა ამერიკელი მსახიობი, რეჟისორი და პროდიუსერი ამერიკა ფერერა. 1994 წლის 18 აპრილს დაიბადა ამერიკელი რეპერი, მომღერალი და სიმღერების ავტორი ამინე. 1985 წლის 18 აპრილს დაიბადა პოლონელი მეკარე ლუკას ფაბიანსკი. 1901 წლის 18 აპრილს დაიბადა ქართველი ფერმწერი, გრაფიკოსი, თეატრისა და კინოს მხატვარი, რუსთაველის სახელობის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, საქართველოს სახალხო მხატვარი ელენე ახვლედიანი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.